Scola liceumi quirike. Scolaši stavljeba mimdinareobs tanamedrove aprobirebuli metodit. Eronuli sastavlo gegmit gatvalisinebuli sagnebis garda, mosavlebi damatebit stavloben. Orutsxo enas, inglisur da rusuls. Sainformatsio tekhnologiebs, khatrul shemokhmedebas, kartul tsekvas, khalkhur simgherebsa da sagaloblebs, chadraks, metqvelebas. Pirvelidan meekhse klasis chatulit mosavlebi uzrunvelqopilni arian orjeradi kvebit. Sastavlo procesis dasrulebis shemdeg mosavleebi pedagogis metvalqureobit amzadeben davalebebs. Misamarti, Aleksandre Qazbegis 47. Damatebiti informatsiistvis dareket nomerze 551-63-30-00. Skola liceumi Quirike. Momavlis sakartvelostvis. Მოგესალმებით. ეს არის ტევე კვირიკეს პროექტი გადაცემა წარმატების ფორუმი. ჩვენ კი ამ გადაცემის წამყვანები გახლავართ ანი შაინდემ და სალომე ჭოხოვებზე. ამ გადაცემაში თქვენთან ერთად გავარკვევთ, თუ როგორია ჩვენი საყვარელი და პატივსაცემი პიროვნებების წარმატების ფორუმი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ყველასათვის ცნობილი მხატვარი ქალბატონი ნინო ჩაკვეტაძე. ქალბატონი ნინო, მოდი თქვენი ბავშვობიდან დავიწყოთ. წარმოიდგინეთ ბავშვობაში რომ შეიძლება და ერთხელ ცნობილი მხატვარი გამხდარიყავით. წარმოდგენით ესე ალბათ ვერ წარმოვიდგენდი რომ არ ვიცი ხა ვარ თუ არა ცნობილი ესეც საკითხავი არ ვიცი მაგრამ ყოველთვის რა ვიცი ფიქრობდი რომ ხატვარი უნდა გამოვიდე არ ვიცი ხა ესე არ მიფიქრია რომ აი ცნობილი ხატვარი გამოვალ და ვერს არ ფიქრობდი ბავშვობაში ამაზე ანუ ეს იყავით როცა თქვენი მომავალი პროფესია არჩეთ ჩემი მომავალი პროფესია ესე ერთშენიერ დღეს ესე არ გადამიწყვეტია. ანუ რაც მახსოვს ჩემი თავი, ყოველთვის ფიქრობდი. ხო, აი სხვა პროფესიაზე რაღაც აი ღრმა ბავშვობაში შეიძლება მიფიქრე აი ნაყინის გამყიდველი მასას რომ უნდა რომ ბევრი ნაყინი ქონდა და ნაყინები უნდა ხოლმე შეფოთ. ვთქვი რომ აი ნაყინის გამყიდველი ბედნიერია რომ ბევრი ნაყინია და ნებისმიერ რაოდენობა სჭამს. ესე იგი ნუ ძალიან პატარა ვიყავი ესე რომ ვთქვი. კიდევ რა ვიცი ხა მასწავლებელს აი რაღაცა მახსოვს რომ მithkoms რომ აი მე მასწავლებელი გამოვა ალბათ პირველ კლასში რომელიმე მასწავლებელი მომეწონა მაგრამ ეს აი ესე რაღაც ცოტა ხნით იყო ალბათ უფრო ხატრობის კი ხო აი რაღაცა ყოველთვის ხატრობის მასწავლებელი ხატვის მასწავლებელი ხო ვიყავი კიდევაც ეხლა არ მოღვაწეობ ხატვის მასწავლებლად თორე ისე მუშაობდი როგორც სამხატვრო აკადემიაში ისე სკოლაშიც ვიმუშავე ხატვის მასწავლებლად რაღაც პერიოდი ანუ ისე მასწავლებელიც გამოვსულა სამაზარი ფიქრია. აი მხატვრობის გარეშე თუ წარმოგიდგენია თქვენი თავი. ვერა, ვერა და როდესაც ყოფილა პერიოდი რომ ვერ ვხატავდი რაღაც მიზეზების გამო ხო ან პატარა ბავშვი ყავს და არა გაქვს საშუალება ძალიან მაკლია ეს ყოველფერი და მაწუხებს. ანუ ძალიან ამის გარეშე მართლაც თულია ჩემი ცხოვრება. ვინმე თუ დაგეხმართა ჩვენს გაკეთებაში? აა ესე არ დამხმარები არავინ, რომ აი ვიმეს ერჩია, რომ აი მოდი შენ კარგად ხატავ და გახდი მხატვარი, არ მახსოვს ესე. თუმცა мама მხატვარი არ არის, мама არის შენებელი ინჟინერ კონსტრუქტორი და მუშაობდა სამხატვრო აკადემიაში. ну аманაც რაღაცა შეიძლება ითამაშა როლი რომ мама ხატრების სფეროში ხატრებთან ქონდა ურთიერთობა და მაგრამ ხელოვანი мама ხო არისო თვითონ არისო ხატვარი ну ხაზავ და რაღაცა არის მაინც ინტერეკილება ხო აი თქვენს ოჯახში თქვენს გარდა თუ იყო ვინ ხატვარი ან ბებია არა სხვათა შორის არავინ არ ყოფილა ჩემს გარდა ხატვარი ესე მოხდა ხო არის ხოლმე ხშირად რომ ბავშვები აგზელებენ შობლების ან ბებია ბაბუების პროფესიას ხო აქ ჩემ შემთხვევაში ესე არისო პროფესიის არჩევის დროს გაინტერესდა ცხვისი აზრი ალბათ მაინტერესებდა მორჩილი ბავშვი ვიყავინაც ესე და ალბათ შობლების აზრიც მაინტერესებდა ესე იქნებოდა შობლებიც დაეთანხმნენ ამ ჩემს არჩევანს იმიტომ რომ ხედავდნენ რომ ყველაზე კარგად ალბათ გამომდიოდა ეს საქმე ტექნიკური საგნები არ მიყვარდა მიჭირდა მათემატიკა ფიზიკა არისო ჩემთან ახლოს არანაირად და აქ კარგად ვზნობდი თავს ისე ფას ფიზიკა მარტო არა ზოგი არის რა ინტერესებს კი რომ ეს ტექნიკური ფიზიკა ხო ასე რომ ეს ბუნებრივად მოხდა ეს ვინ მოახდინა თქვენს დიდი შთაბეჭდილება ამას თქვენი პროფესიული დაგანაპირობა დიდი შთაბეჭდილება ანუ ჩემი ცხოვრების მანძილზე ძალიან ბევრი მხატვარი აღმომიჩენია, ну, აღმომიჩენია ეს ჩემთვის თორემ ისინი არსებობდნენ ბევრი განსხვავებული მხატვარი, ცნობილი მხატვარი. ძალიან სხვადასხვა პერიოდში რაღაც სხვადასხვა მხატვრები მომწონდა.
impresionistebit ვიყავი გატაცებული, მაგრამ აი რაღაც ესეთი დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემთვის, აი ეს დიდხანს გამომყვა ირაკლი ფარჯიანი, ქართული მხატვარი, ყველასათვის ცნობილი და მართლაც იშვიათი მხატვარი ჩემთვის და ყველასთვის. საყვარელი. რომელი სასწავლებელი დაამთავრეთ? Მე ესე იგი სკოლიდან მერვე კლასის მერე, ჩვენ მე როცა ვსწავლობდი, ასე იყო რომ შეიძლება და გაგეგრძელებინა ტექნიკურ სას, ანუ პროფესიული მითი განხრით. Და გადავედი მერვე კლასის მერე ჩავაბარე გამოცდები ნიკოლოზის სამხატვრო სასწავლებელში. ნიკოლოზის სამხატვრო სასწავლებლის დამთავრების შემდეგ 4 წლიანი იყო იქ სწავლა, ანუ მერვე კლასიდან 4 წელი უნდა გესწავლა, შემდეგ გავაგრძელე სამხატვრო აკადემიაში. Ფერწერის განხრით, ფერწერა მაქვს დამთავრებული. ხატრობა რომ არა, რა პროფესიას აიჩენ? ხატრობა რომ არა, მე აუცილებლად ამაზე მიფიქრია ბევრჯერ, ავირჩევდი არქეოლოგიას. იმიტომ რომ რაღაცა ძალიან მიმაჩნია, რომ ძალიან საინტერესო პროფესიაა. მისტიკური რაღაცა. საოცარი პროფესია არის და აი რაღაცა ამ წარსულს ეხები, ესეთ შორეულ გადასავლები. საუკუნეების წინანდელ რაღაც იმას რო ეხები, ნუ არაჩვეულებრივი პროფესიაა და ალბათ ვიქნებოდი არქეოლოგი რო არ მქონოდა ეს ჩემი მხატვრობა. დასაკეთებ თავისუფალ დროს. თავისუფალ დროს ვცდილობ რომ წავიკითხო წიგნი, თავისუფალ დროს ვცდილობ რომ გავატარო ჩემ ბავშვებთან რაღაცა დრო და ნუ ფოტო გადაღება მიყვარს. კი. ასევე ილუსტრატორიც ხართ რა? ილუსტრატორიც ვარ. ეს თავისუფალი დრო არ არის, ეს არის საქმე. კი, საქმე. ეს არის საქმე. ვაფორმებ საბავშვო წიგნებს. რამდენიმე წიგნი მაქვს გაფორმებული საბავშვო და ძალიან მომწონს ეს საბავშვო ილუსტრატორობა, იმიტომ რომ უშუალოდ ბავშვისთვის აკეთებ. ხალისად. ხო, რა ვიცი, ალბათ მე თვითონ მომწონდა ძალიან პატარა რო ვიყავი, როდესაც კარგი ილუსტრაცია იყო, ნუ ის სხვა იყო იმ წიგნის ხელში აღება. ბავშვებს გვიყვარს ნახატებიანი წიგნები და მომწონს და მიხარია რომ შემიძლია ამის გაკეთება რომ ბავშვს მოეწონება და ნამდვილად წიგნს სხვანაირად აიღებს, როცა საინტერესო ილუსტრაციით იქნება გაფორმებული. ხო, არა, ძალიან კარგი საქმეა. შრომატევადია საკმაოდ, იმიტომ რომ ნუ აი ძალიან დეტალური სჭირდება. ჩემთვის ყოველსა შეიძლება რაღაცა გააფორმო ისე იოლად, მაგრამ სამაგიეროდ კარგი საქმეა. რამე განსაკუთრებული ჰობი თუ გაქვთ პროფესიის გარდა? აი ბახზენე წეყანაც ფოტო გადაღება არის ჩემი ჰობი. რა სახის ფოტოებს? ფოტო მოყვარული ვარ. რა სახის ფოტოებს დიღებ? ჩემ ნახატებშიც არის ეს ბავშვების თემა და ძალიან მყავს ბავშვების პორტრეტების გადაღება, ძალიან. ჩემ შვილებსაც ვუღებ ხოლმე, სხვა უცხო ბავშვებსაც ვუღებ და აი ძალიან სიამოვნებს. ვიღებ ზედ სიამოვნებას, როცა ბავშვი. გიყვარს ეს ისეთი ბავშვები და ასევე ვიღებ ყვავილებს, ყვავილების ნატურმორტებს უფრო. ყავდათ ისეთი ადამიანი, რომელსაც თქვენი ნიჭის არ ჯეროდა? არ მახსოვს ესე რა. ალბათ არ გიყოლებოდო თქვენ, რა. ბავშვებთან ხატავდეთ. ხო, არ ყოფილა რა, აი თქვა წინააღმდეგობა მეგრძნოს ახლობლისგან, ანუ ოჯახის წევრებიდან რომ არა, არ გინდა და არ გამოგივა, არ ყოფილა ასეთი რამე. ერთო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე. მომავლის საქართველოსთვის. ქანი ხრდანაც არ ყოფილა ხო ის რომ იმაგათ დავანებონ? არა, არა, უკან არ დამიხევია ესე რაღაცა. კარგად როგორც თევზი წყალში, ისე გძნობდი თავს ყოველთვის და არა, არ ყოფილა წინ ახდეგო. რას მიიჩნევთ გადამწყვეტად თქვენს კარიერაში? გადამწყვეტად მხატვრისთვის ალბათ გამოფენა შეიძლება იყოს. კი.
albat ai rost aghete personalul camopenas. Meti da interesează. Meti ho modis deni adamiani da. Ahaseps. Echat stem va camopena mi-am dinare. Ruam dinare. Rua tebrulonda. Și uite tebrulis chaturit mi-am dinare. Ce mi-am camopena. Ai rom vizodă tromeu galeria Shiaro. Galeria Vanda. Vanda. Cion cazis cucea numai tot humeti danin. Cargi galeria. Vinarest condus angariș ca să te opiro nevăd cum speră și. Angariș casa ce e pirone, ba nu am hatura. Accentul e hatura pirone, nu am hatura pirone, imat angariș o gurga uze, hoi sunt cu arerii, tu faci ce nu masul, imatina hat e bitan vii repora, vațas. Angariș casa ce e pirone, bare, eti ce mi megobari, da, ce mi me uglet, hoata șoris, imitorom, ai ragat neirat, ise cargat heda, ai naim ce mi nahat, ai proces, ai stros, oltus, mat hazar viziare, ai megobari, ce mi megobari hatuna. Isi cum hatu ari gahlaut da, ovotis minda holme, horo, ai ragața srohat, ai șehede, dar asta mi-e druida, ovotis susta, da, se mai ugle ararim hatu ari, fizicosia, isi etic argit valia, ksro, isi etic ragat șeudzlia, detalii, maniș, nu, ai ake se se gahlaut, ai tasma gahsnili kande sambaus, gamovi generti, odi, imisia zri, odi, ai ragat zalian, isi bune briva, da, argat, ceaj da, ho, nu, ce mi-tu, isi angariș gasat, ai biru nebebiere. Ce mi s-a ucat să mă gobari, da? Ce mi-a ucat? Ai am bobe homero, critica, da, s-a tot fit critica, ah, mă lobas, profesia, ah, mă lobas, obschel, stai, conștient, troși, logorezi. Ia uțile, bat, n-am dulat, argie critica, dar un negeț, când o să arăt rostul, ca critica, ben, nu tu, hedauro, e haragat, s-a putut să-l șezi, șezi, bai, se ții, o să-l uiți. Ca o prodaga picreme, hit critica, uțile, bele, mea, răsunde, s-ar arăta, ce mi-a dat volum de cum a confirmat. Sunt minte rău că te zic, o să se bune priviari, o să ceru atuit critica. Tu abam, ești un ertest cu roai, me gargat va gata cu ala persoană. Dacă am schamit, am sons, da, anul ăla, vegargan, vegargan, uitate, piu, cu ete, verța, hol. Vine, o inspiți armat, e blobit, trebuie să cam hneu, tata, pe hlic armat, cum ești chehmare, bătut. Eseti didit armat, blobarm coni, atuatro, magram conda, perioada biro, vermușa, optimi, nu era ca să o ceahuri biro, vezi cam atuat, padarașul, avs. Da, ucamog, are bore, bicem, scarșemog, beurma, damien, ma se dat ova, este profesia, imitom, ro, zanim, beurus, șroma, da, beura ca să smoit, ho, sadamien, iskanda. Mets nu conda, este perioada biro, vermușa, optimi, era ca didi periodi. Magram, ragat gulis sigur, mașa, ovul tu ce era, da, frunte, voti, da, ardava nebebi, im denat, mi guarda, ho. În polul perioadei, mi-e ugle, mi-e humare, bo, da, mi-e ugle, și ovul tu smog nebebi. Am boben homer, am hatro, am hatro, este sulis sa zvdua, da. N-am dulat asta, n-am dulat asta. N-am dulat asta, n-am dulat asta, Ufertul e ceva, ho, ragat bednier, atutul e tavsro, ai smacus, media, ai bednier, iar da, e ragat să zicem, da, e încargat cu tavsro, sau hata. Tu ai spus, arsul și raime și șesul, arom și gătul, trașeți. Arsul și raime și șesul, arom și mețlos, amazeți mi picria pe urger, ardeam cargat din drăstuila, e hacem și uzoi unebit cu enita netolia. Uprosișuri, nu înțelesi upropatare ari, de suama se une birot, cargav ocros sutep, se se dau arcui, am dat cargul sutep, ocros sutep, cagah se îndeva, are puli, are ubrot, ai ocros sutep, dau arcui, imit ubrot, zurpasi, anu, ai șeva, ședare bagava, kete, setin. Hovoli, ai în dacă argulzut și șeile, băi, îmi sa interesul a gata gaget, anăț, ai ghid, ho, îmi deni sa interesul să-i gnii arse, băi, da, mi-e hovot, îmi tiri, am zuteps, ho, am zuteps, mi-e tiri, n-am duilat, ce-mi roda, ai roșeme, băi, da, bruneba, upro, îmi tiri, rode sa-ți tkweni, anu, tkweni tanat olivii avi, mașini, îmi deni, OPT, asta e tot cât a dita de mine, nu prometi să cumia, cu toate ai trans perioade, nu prometi druari, mai este tot liniu, să iei băuri, să stau liga, cu toate mesele, să scolă pe magram, răgat se bea, arge chebat, ho, este geoja curi, este ti, nu are în zogi băușe broi chebat, da, zogi băușe are, este ti romosat, cu toate ați ebs geoja curi, spagzare, cu magram, umete silat, băușe biare, nu. Ufă, tavi sub falda este drăguță, da, cargon. Am asunat, nu? Ce obdăm, vedeți, ignița mea, chit. Da, scăi, cum tu ahlas, mama, o să
Nu ახლა ეს მომავალში ნუ ხატავდა ხატავ ეს მომავალში ხატავ და გეგმა ციგნების ანუ გამოფენებიც ალბათ იქნება იმიტომ რომ ეხა მიმდინარეობს გამოფენა და ასეთ დაგეგმილი არ მაქვს ჯერ რომ ეხა თქვა ფოთოში კიდე გამოფენა მექნება გეგმა ციგნების გაფორმებას რაღაც არის ესეთი ჯერ მხოლოდ ლაპარაკის დონეზე ამიტომ არ გავახმოვანებ რა ციგნებზე ლაპარაკი მე მგონი რამოდენიმე საინტერესო წიგნი მაქვს გასაფორმებელი მიხარია. კი. ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახვდა და ბოლოს მინდა კითხოთ რას ურჩევდით ახალბედა მხატვრებს. ახალბედა მხატვრებს ურჩევდი რას? ახალბედა მხატვრებს ურჩევდი რომ აკეთონ თავის საქმე, აკეთონ ის რაც მოსწონთ, რაც მათია, რაც აი მათი, ანუ ну კი უნდა აუცილებლად უნდა ისწავლოს ხვებისგან ეს ბუნებრივი მომენტი არის უნდა ათვალიერო გადაიღო მაგრამ ეს ადონ რომ მიაგნონ თავისას მისას ანუ არი ფიქრონ ის რომ აი ეს რაღაცა რაც სხვაცა ის არის უკეთესი და ის არის ნამდვილი და საინტერესო ანუ უკეთესი უკეთესი არ დაილევა ანუ თავისი რაღაცას მიაგნონ და ბევრი იშრომა რაც თავარია და მიზანი დაისახონო. ხო, მიზანი დაისახონ შრომა და სიყვარულით აკეთონ თავის საქმე, ამას ურჩევდი. დიდი მადლობა ქალბატონო ნინა საინტერესო საუბრისთვის. დამშვიდობა ჩვენს მაყურებელს. თქვენ კი გამოიყენეთ ჩვენი სტუმრების გამოცდილება, შექმნით თქვენი წარმატების ფორმულა და შემდეგ თქვენც დაგიკრავენ დარს. შეგახსენებთ რომ ეს იყო ტელევიზია კვირიკეს პროექტი წარმატების ფორმულა. მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე. ერთო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე. მომავლის საქართველოსთვის.